am monitorit este... როდესაც მაუწყებლებს არ აქვს წარმოდგენილი წინა საარჩევნო რეკლამის თაობაზე ინფორმაცია, განთავსებისა და ტარიფების შესახებ ინფორმაცია გულისხმობ. არის ზოგიერთი სხვა სახის, ნაკლებად მნიშვნელოვანი სახის დარღვევები გამოვლენილი და შესაბამისად, როგორც მოგახსენეთ, კომისიას აქვს რეკომენდაცია დაკავშირებული იმ ფაქტებთან, იმ გახშირებულ ფაქტებთან, სიძულვილის ენის გამოყენების გახშირებულ ფაქტებთან, რომელსაც ადგილი აქვს ამბობ დროს და ვარაუდობ, რომ შესაძლოა ასეთმა ფაქტებმა კიდევ უფრო იმატოს არჩევნების მოახლოებასთან ერთად. ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია იმით, რომ მსგავს მონიტორინგს ახორციელებს. საინტერესოა ჩემთვის შედეგებიც, თუმცა ალბათ კიდევ უფრო საინტერესო იქნებოდა გასაგებია, რომ ტონის დათვლა ამ ეტაპზე ვერ ხდება, მაგრამ გაშუქებაზე როცა ვსაუბრობთ, პოლიტიკურ სუბიექტებისთვის დათმობილ დროზე როცა ვსაუბრობთ, საუბარი ყოფილიყო იმაზეც, პირდაპირ მოხდა დროის, ანუ პირდაპირი გაშუქება მოხდა თუ ირიბი გაშუქება მოხდა, რადგან ეს მოგცემდა წარმოდგენას, უფრო ზუსტ წარმოდგენას.